მეგობრებო, აი მეც მოვედი, შევიკრიბეთ ტურნირთან. ჩემი ოჯახი ზაქარი პატარა დარბისაგი კიდევ იქით. ნახე რამდენი ხალხი მოვიდა ჩვენ სანახავად. ძალიან მალე დაიწყება შეჯიბრი. ტურნიკი გავაკეთეთ უკვე, გავხურდებით ახლა მალე. ყველა ახალი და ძალიან მაგარი გარემო ტრიალებს. ახლა კიდევ ერთი რაღაც სიურპრიზი. ლაივიც იქნება, ანუ TikTok ლაივიც არის და მე YouTube-ზეც ავტორთავ სულ მთლიან ვიდეოს, სრულ ვიდეოს. მე და ბაშიაჩუკი ავიწევით ამ ტურნიკზე, გაჩვენებთ ახლავე წონებს. ესეც ჩვენი წონები, რაც მოვაგროვეთ, 16-იანები, 32-იანი. მადლობა თვით ნიკოლოს, რომ გვათხოვა 32-იანი, 16-იანი და 24-იანი გირები. მოკლედ, წონები მზად არის, მალე დავიწყებთ შეჯიბრსაც კიდე. გაკვირვებთ, აა, ვოდო. გეია. ხუჩი. ამას რაც შეეხება, ეს არის ნამდვილი სუფთა ბადაკი. და ის არის ბადაკი. ფეთქებადი ძალის ის მეგობრებო, როდესაც თქვენ აკეთებთ მაქსიმალური ძალის მოძრაობას, ანუ ერთი და მაქსიმალური მოძრაობა აუცილებელია, რომ დალიოთ სტრაფი ნახშირწყალი, რათა ბუმ აფეთქდე და ეგრევე ძალიან არის ნამდვილი ბადაგი. მაქსიმალური ძალისთვის გეხმარება. ერთი ჩასუნთქვა და ბუმ! აი. აა, кайდან მასჭირდებოდა თავიდან. ერთი პლავნი. ნახე როგორ იწევიან. ნახე? შენც ეგრე აიწევი, რომ გაიზდები, როგორც არაფერი ის. ბავშვობიდან თუ ვარდიში აიწევი. სამხელზეც აიწევი, ჩემზე პირველად ვარდიში. ბავშვობიდან თუ ვარდიში, მეც მაჯობებს ეს პატარა. პატარა მონსტრი. ჩემთან არის ბაშიაჩუკი, მასთან არის ულვაშის ძალა, მაგრამ განსაცდელი ედლის, როგორც შეგპირდით, არ დავინდობ მე ბაშიაჩუკს. ულვაშიც კი ვერ უშველის მას. როგორია შეგძნული ბაშიაჩუკი? სევდიანი. სევდიანი? რატო? ასეთია ჩემი ნატურა. მეც გავსევდიანდი. იმდენად დიდია ბაშიაჩუკი სევდა, რომ მეც გავსევდიანდი. ისე ეს ჩვენს გვაჯობებს, კაც მალადეც. Молодец! Вот смотри, а? Башиачуки митис 48 кг-ზე ახლა. Ой, ходи. Давида. Марти! Let's go! მე თუ მოგესალმები 48 კილოზე ავიწევი. კი, მოიცი. მეც ვერ აიწევი? არა, მეცაც ავიწევი თუ ორჯერ თუ მომესალმები. ორჯერ თუ მოგეს, მაშინ ჯერ ერთხელ მოგესალმები აიწია 48 და მე კიდევ ერთხელ მოგესალმები, ოკეი? ოკეი. ძალიან კარგი. მოგესალმები. ეგარი. აწევები იყო ჩვენ უკვე ავწიეთ 48 კილო. ნახოთ ერთი სადამდე გავკაჭავთ. ჯერჯერობით დაბალი წონებია საკმაოდ.
Lightweight baby, lightweight. აი მე ცოტა აუხელდი. იძაბება სიტუაციაო. აუ ნერვიულდი ცოტა. ნახოთ რა იქნება. აბა 48 კილოა ჯერ. შემდეგი რა წონა ვცადო? ჩვენ გვაქვს Lightweight baby. ჩვენ გვაქვს სულ ცოტა 15 კილოიანი. ანუ ჯობია მგონი 15 კილოიანი გავუკეთოთ, იმიტომ რომ უფრო ნაკლებს ვეღარ მივამატებთ. ანუ სადღაც ვიჭადები თქო. პიზდეცია. ანუ ჩვენ ვაკეთებთ ახლა 48 ხო იყო? 40 60 ვაინე. 60 63 ვაკეთებთ. 63 კილოს გაკეთება მოგვიწევს, იმიტომ რომ უფრო ნაკლებს ვეღარ მივამატებთ. ანუ გონი მივამატებთ. შეიძლება ისე გავაკეთებთ რომ მივამატებთ. ჩამოგეკილებთ. 55 კილო ვცადოთ, რა შეცადოთ? 55 კილოს ვცდით. აი ეს, აი ეს 55 მივერსალმები, დაში ჩვენ, დაში. 55 კილო, 55 კილო. ეგარი, ეგარი. გაო, გაო. გაო. დიდი! Sarf, ეს კაცი მაგარი TikToker-ია და დაასახელენ და ცნობილი გახანდეთ TikTok-ში. სადაც შეგიძლიათ ბევრი დააფოლოვოთ. გაიხარე ბრო, გაიხარე ჯიგარი, გენაცვალე. მაგარი. 56-ით დავიწყე. არა, შენებ ნუ. აი. მომეწეთ ბაში. ვაშიაჩუკი მიდის ახლა 80 კილოზე. 80 კილო! 80 კილო! დაი ბიჭი, დაი. არა. დაიც და იყო ბიჭო, ცოტაც და იყო, დაიტანა. ვაშიაჩუკი აწევს ახლა დიდ ზონას 80 კილო! ეგარი!
Dadka bolo shejibis jamits da me da bashia chuki gadavtsert kels dai gai marjos chotsliya მეგობრებო, ახლა უნდა შევაჯამოთ ფულები. ფულები უნდა შევაჯამოთ. ტურნიკზე მეც 63 კილო ავწიე და ბაშიაჩუკმა 63. მათემატიკა ვინც კარგად? მე არა. შაკო სად არის? რა, მათემატიკა. მათემატიკა. სად ვიცი მათემატიკა? 63. 63. ავწიეთ? აი 80 ბაშიაჩუკა 88 მე 64 ეს იქნება 100 68 100 143 143 143 ბაშიაჩუკა მე ავწიე დაიწყე 151 88 კილოთი მეტრი კი ბატონო კლავჭიჩი მოიგო ბაშიაჩუკა ძალიან მარტივად თანაც გამანადგურა ყარჩიჩი 10 კულა დაემატა. ანუ 156 ქონდა, ხო? 153. გათვალე კიდევ ერთხელ. გათვალე კიდევ ერთხელ. 153 ქონდა. 153. მიუმატე 10 ოფლიო. ოფლიო 153. 153. შენ წასულა 151 151 151 151 მაქვს მე მაგრამ მე ვარ ბაშიაჩუზე 4 კილო ტურნიკს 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 82 157 როგორც ჩანს გონი გავიმარჯვე მე კიდევ ერთხელ გავიმარჯვე მეგობრო ა გავიმარჯვე მეგობრო უპირველეს ყოვლისა ბაშიაჩუ გასი ბაშიაჩუ ჩვენები არ ვარჯიშობ საერთოდ ეს უნდა იცოდეთ და მაინც ამ ხელა წონები აწია. ნუ ტურნირში ერთნაირი შედეგი გვაქვს. ორ წელში მე ცოტა მქონდა, მაგრამ წონებიც საერთოდ არ ვარჩიშობს კაცი. ვერ ვარჩიშობს რას წარმოიდგინეთ. ტაში და უკრა, ტაში ყველა. ტაში და უკრა ყველა, ტაში. გამეგონებო ამ ძალიან ძლიერ ბრძოლაში გამარჯვა. პირველი მეგობრობა. მეგობრობა რა თქმა უნდა ორივე ძლიერი ადამიანები არიან, მისაბაძი ადამიანები არიან. აი ამ პატარა ბავშვებისთვის ძალიან ბევრი შეხედულია. გამოიწერეთ მათი არქი, ადევნეთ ფალკური და რა ვიცი, წარმატებები თქვენ. აი ეს არის. მაგარი ბრძოლა იყო და ეს ერთი და სხვა მრავალი აუცილებლად იქნება მეტი ბრძოლები ბაშიაჩუკიც. სავარაუდო წონებზე დაიწყებს უკვე ვარჩიშს. შურის ციებით დაბრუნდეს. ნახე რა ბოროტა დიცინის ულოაში, ე. ბორო დაბრუნდება, შურის ციებით დაბრუნდება და ნახოთ, კიდევ ძალიან ბევრ შეჯიბრებებს შემოგთავაზებთ, მეგობრებო. ეს არის ძალიან მაგარი აპდეინი. ამ ხელა პოზიტივი, აი არ სიტყვები არ ყოფნის, აი არ ვერაფერი ვერ შეედრება ამ ხელა პოზიტივს და აუცილებლად იქნება კიდევ უფრო მეტი და მეტი. ეს კიდე გემშვიდობებით ყველას. დაში და უკრა ყველას. დადგა დამშვიდობების როც
ჩვენ ახლა მე და ბაშიაჩუკი ერთმანეთს დავემშვიდობებით და რავ მომავალ შეხვედრამდე. ეს ერთი და სხვა მრავალი, რა თქმა უნდა, ჩვენ ესეთ შეჯიბრებებს მივესალმებით, რა თქმა უნდა. ჩვენ არა ვართ ის ფუსი ბიჭები, ვინც გაურბიან შეჯიბრებს და ასე შემდეგ. არა ვართ ჩვენ ფუსი ბიჭები. გამოდით და შეგვეჯიბრეთ, ვინც გაბედავთ, გამოდით და შეგვეჯიბრეთ. Слава Украине. მომავალ შეხვედრამდე. ერთი შეგაგი სწორდება. ერთი შეგაგი სწორდება. ჩვენი არის საღამო. Слава Украине. ქეზე გადაფრინდი წერს. ჩვენი რიგი არის მეგობრებო. თავისებურად 7 ამაღელობელი. ცოტა სევდიანის. მაყოფილი ვარ ძალიან შედეგებით. მუნიციპალობაზე რაც მივარჯიშია. მაყოფა ღირსეული ოპონირებისთვის. და თუ მომცემს ჩემი მუსიკალური და ცოტა ზარეულური რეჟიმი იმის საშუალებას რომ ვარჯიშს მეტი დრო დაუთმო. მემზადვა რომ მოემზადო და ავიღო რევანში. მეც რა თქმა უნდა მივესალმები ამას. აი, ერთი სიმღერა. მივესალმები.